სოფელ ბოდბეს მიმდებარე ტერიტორიაზე მომხდარი ავარიის შედეგად დაშავებული სამხედრო მოსამსახურეები ამ წუთებში თბილისში გადმოყავთ. დაზარალებულთა ნაწილი კი წნორისა და დედოფლისწყაროს საავადმყოფოებში რჩება. დედოფლისწყაროს სიღნაღი თბილისის დამაკავშირებელ ავტომაგისტრალზე მომხდარ ავარიას ერთი სამხედრო ემსხვერპლა. კამაზის მარკის სამხედრო ავტომობილი სავალი ნაწილიდან დაახლოებით 2 საათის წინ გადავარდა, მასში 37 სამხედრო მოსამსახურე იმყოფებოდა. რატი ხვისტანი ჩაგურთობა ახლა შემთხვევის ადგილიდან პირდაპირ ეთერში. რატი როგორია დაშავებულთა მდგომარეობა? როგორც ჩვენთვის არის ცნობილი, დაშავებულების მდგომარეობა ამ დროისთვის სტაბილურია, მათ სიცოცხლეს საფრთხე არ ემუქრება, ყოველ შემთხვევაში ასეთია წინასწარი მონაცემები. როგორც ცნობილია, სამხედრო სატვირთო ავტომობილში, რომელიც კამაზის მარკის იყო, 37 სამხედრო მოსამსახურე იმყოფებოდა. მძღოლმა, როგორც პირველადი ინფორმაციით არის ცნობილი, ვერ დაიმორჩილა საჭე და სავალი ნაწილიდან გადავიდა, რის შედეგადაც როგორც თქვენ უკვე იცით, ერთი სამხედრო მოსამსახურე გარდაიცვალა. შედარებით მძიმეა 5 სამხედრო მოსამსახურის ჯანმრთელობის მდგომარეობა. ისინი თბილისში სხვადასხვა პროფილურ კლინიკებში აგრძელებენ მკურნალობას, როგორც მოგითხარით, დაშავებულების სიცოცხლეს საფრთხე არ ემუქრება. ხორციელდებოდა ჩვეულებრივი როტაცია, ჩვენი სამხედროების გადაადგილება მიმდინარეობდა კამაზის ტიპის ავტომობილით, დედოფლისწყაროდან ოფლისციხის მიმართულებით, რადგანაც მოხდა ავტოსაგზაო შემთხვევა. ამ კუთხით მიმდინარეობს გამოძიება, ზედმეტს ამასთან დაკავშირებით ვერ ვიტყვი. დღევანდელი ამ წუთის მონაცემებით ჩვენ გვყავს 27 სამხედრო მოსამსახურე დედოფლისწყაროში, მათ შორის 5 არის მძიმე მდგომარეობაში. დედოფლისწყაროში მოთავსებულია 28 ადამიანი და 28-დან 27 სამხედროა. სავარაუდოდ 5 პაციენტს გადავიყვანთ, მათ შორის 2 უკვე გადადის. ერთის ტრანსპორტირება განხორციელდება ინგოროყვაში, ერთის ტრავმატოლოგში. დანარჩენ 3-თან დაკავშირებით მოგვიანებით გაცნობებთ, თუ სად გადავიყვანთ. რაც შეეხება წნორში მყოფ 8 პაციენტს, მათ არ საჭიროებს გადაყვანას. ავტოავარია დღეს დაახლოებით 5 საათისთვის მოხდა. შემთხვევა სოფელ ბოდბესთან ახლოს მოხდა, როგორც ცნობილია, სამხედრო ავტომობილი დედოფლისწყაროდან დისლოკაციის შესაძლებლად მიემართებოდა. თვითმხილველები ამბობენ, რომ ავტომობილი განსაკუთრებულად დიდი სიჩქარით არ მიემართებოდა, თუმცა ჯერჯერობით უცნობია ზუსტად თუ რამ გამოიწვია ავტოავარია, მიზეზებს უკვე გამოძიება დაადგენს. სამხედრო ავტომანქანა არის გადატრიალებული, სამწუხაროდ მსხვერპლით დამთავრდა და ერთი ჯარისკაცი გარდაცვლილია. დანარჩენი ყველა, რომელიც მანქანაში იმყოფებოდა 34-23 ადამიანი გადაყვანილია საავადმყოფოებში, მათი მდგომარეობა ნორმალურია, დამაკმაყოფილებელია. 7-8 აღენიშნებოდა გარეგნული დაზიანებები. როგორც თქვენ უკვე იცით, ერთი სამხედრო მოსამსახურე გარდაიცვალა ავტოავარიის შედეგად, ხოლო 37-დან 20 სამხედრო მოსამსახურეს სხვადასხვა სახის დაზიანებები აღენიშნება. როგორც სამედიცინო სფეროს წარმომადგენლები აცხადებენ, დაშავებულების სიცოცხლეს ამ დროისთვის საფრთხე არ ემუქრება, ისინი სხვადასხვა საავადმყოფოებში განაგრძობენ მკურნალობას. 5 მათგანი, რომელიც მძიმე მდგომარეობაში იმყოფება, შედარებით თბილისში სხვადასხვა კლინიკაში აგრძელებს მკურნალობას. მადლობა რატი ხვისტანი გვერდთობოდა პირდაპირ ეთერში.